ანიტა 2 წლის არის, მას ცოტა ხნის წინ უმძიმესი დაავადება დაუდგინდა, დილატაციური კარდიომიოპათია. ჩვენაცოდას ვარ ავსტრიის თავშესაფარში. გუშინ საავადმყოფო გამოგწერა, გამოგვატანა წამლები, რომელსაც სახლში ვაძლევთ ბავშვს. ანიტა ამჟამად ავსტრიაშია. მისი ტრანსპორტირება შეუძლებელია. ოპერაცია ავსტრიაში 300,000 ევრო ჯდება. თანხის შეგროვებამდე ექიმები მას მხოლოდ გადასხმებს უკეთებენ. ძალიან მჭირდება თქვენი თანადგომა, იმიტომ რომ თითოეული დღე გადამწყვეტია. ახლა ანიტას გამოკეთდა გადასხმა და ვარაუდობენ, რომ ამ გადასხმის ფონზე გულის კუნს დაეხმარნენ და წამოვიდა უკეთესობა, თუმცა ეს უკეთესობა შეიძლება გაგრძელდეს ორი კვირა და შემდეგ ისევ კრიტიკულად ამძინდეს პაციენტი. სანამ დონორს მოიძიებენ და გულის ტრანსპლანტაციისთვის თანხა შეგროვდება, ანიტას გადასარჩენად სასწრაფოდ ოპერაციაა ჩასატარებელი. ქირურგებმა პატარა გოგოს გულის სპეციალური აპარატის დახმარებით უნდა ამუშავონ. არავის იმედი აღარ მაქვს, გარდა ჩემი ქართველი ელისა. ფეისბუქზე ანიტასთვის გვერდი უკვე გაკეთდა. ახლა თქვენ მინდა მოგმართოთ თხოვნით, გავერთიანდეთ ანიტასთვის, ერთად ყველაფერი გამოგვივა. Thank you.